გამარჯობა, ამ ვიდეოში ვისაუბრებთ სამ pseudo-classზე, რომელიც არის is, where, has და ეს pseudo-classები დაგეხმარებიან უფრო მარტივი და მოკლე კოდის დაწერაში. და index.html-ში პირველი მაგალითისთვის გვაქვს ესეთი example 1, სადაც არის რამდენიმე ელემენტი და ამ ელემენტებს სიტუაციაზე გვინდა რომ მივწვდეთ. და descendant სელექტორი არის ასეთი მაგალითად წერტილი example out დარწმუნებული ვარ გამოგიყენებიათ example 1 გამოტოვება და h2, იმიტომ რომ გვინდა რომ example 1-ში რო h2 არის, მაგას მივწვდეთ და descendant ანუ შთამომავალი სელექტორი ესე არის. და არა მარტო h2-ს გვინდა რომ მივწვდეთ, სიტუაციაზე გვინდა რომ პარაგრაფსაც მივწვდეთ. ანუ იგივე უნდა დავწეროთ example.1 პარაგრაფი და color green. Ну, როგორც ხედავთ მუშაობს, თუმცა მოგვიწია ჩვენი თავის გამეორება ერთხელ და კიდე ანუ მე გამეორება მოგვიწია და არ არის რეკომენდებული, იმიტომ რომ სიტუაციაზე ეს დიდი რო იყოს და ბევრ რაღაცას რო გვინდოდეს მიწვდა, ბევრჯერ მოგვიწია და ჩვენი თავის გამეორება. ამიტომაც easy-თ უფრო მარტივი არა ყველაფერზე მიწვდომა, ეს არის example 1 რო დავწეროთ, რადგანაც ესენი descendant სელექტორები არის, იგივენაირად pseudo-class-ით როგორც descendant სელექტორად გამოიყენება, მაგალითად is და h2 და პარაგრაფი. დავწეროთ color red. და ასე მარტივად და მოკლედ შეიძლება ამის გაკეთება. და არა ეს უფრო რთული არის და მე მგონი გრძელი არის იმასთან შედარებით. თუმცა is-თან დაკავშირებით არსებობს ესეთი რაღაც. აი მაგალითად გვაქვს კლასი linki. და ეს linki სიტუაციაზე არასწორად დაგვეწერა და დავწერეთ 3 არის რა აქ წინ და ასეთი მიმართვა არ შეიძლება კლასებთან. აი რომ ნახოთ, აი აქ რო ჯერ პირველ მაგალითში დავწეროთ, ეს დავაკომენტაროთ. და ნახოთ რომ წერტილი example 1 და ეს 3 linki რო დავწეროთ, error-საც გიგდებს და კოდიც არ მუშაობს. თუმცა is pseudo-class-თან დაკავშირებით ეს სხვანაირად მოქმედებს. errors Visual Studio კოდი მაინც გიგდებს. თუმცა კოდი მაინც მუშაობს. შეიძლება h2 არ ესაკნა. არა, h2-ზე მაინც გააკეთა ეს კლასი მონიშნა, მაგრამ ანუ error-ის გიჩვენებს Visual Studio კოდი, თუმცა მაინც მუშაობს. ამიტომაც მაინც გაითვალისწინეთ ეს რო ასე მუშაობს ეს. და შეიძლება კოდი მაინც არ დაწეროთ ასეთი ასე ვთქვათ არასწორი. და მოდი ეს დავაბრუნოთ როგორც იყო. linki იყოს ასე ჯერ. აკაც დავაბრუნოთ. და ახლა ესეთი რაღაც სიტუაცია. აი ეს ახლა რო ავიტანოთ ამის ზევით, ვფიქრებთ რომ რა თქმა უნდა ყველაფერი იქნება მწვანე, გამწვანდება. თუმცა მხოლოდ linki გამწვანდა და ახსნე რატომაც გამწვანდა მხოლოდ linki და დანარჩენები დარჩა წითელი. ეს იმის გამო ხდება რომ რეალურად ვფიქრებთ რომ კოდი ზევიდან ქვევით კითხულობს, თუმცა ამათი specificity ანუ სიზუსტე როგორი უნდა იყოს h2-ის და პარაგრაფის არის 0-1-1. ეს ნიშნავს რომ აი ამასთან შედარებით დაბლა არის, იმიტომ რომ ამას აქვს 0-2-0. ეს ნიშნავს რომ ანუ ამათი მითითება მიმართვა არის უფრო ზუსტი ვიდრე ამათი. თუმცა აი ქვევით რომ ნახოთ linki-ის არის 0-2-0. ამიტომაც ეს ჩვეულებრივად დარჩა. თუმცა ამათი ასე ვთქვათ დაბალი არის. აქ კი ხდება ესეთი რაღაცა, რომ ამას კონკრეტულად აი ამას აქ რო ნახოთ 0-2-0 აქვს და რადგანაც ამას მაღალი აქვს 0-2-0. აქედან გამომდინარე, ამას შეიძლება 0-1-1 კონდეს მიმართვა და დაბალი specificity კონდეს. თუმცა რადგანაც აი მის is-ში ერთ-ერთ მდებარე ასე ვთქვათ სელექტორს აქვს ყველაზე დიდი მიმართვა, ის ყველაზე დიდი მიმართვა ნაწილდება დანარჩენებს. აი აქ მაგალითად a რო იყოს უბრალოდ, აღა ყველაფერი მწვანე არის, რადგანაც არც ეც არა აქვს, ან ყველას აქვს თანაბარი 0-1-1. აქაც 0-1-1 არის და თანაბარია და ამიტომაც ზევიდან ქვევით კითხულობს ამათ უფრო ანიჭებს პრიორიტეტს. აქ კი 0-2-0 აქვს links. თუმცა აქ რო დავაბრუნოთ ეს linki, წერტილი linki, რა თქმა უნდა, ამას უფრო დიდი აქვს და ეს მიმართვა ასე ვთქვათ გადანაწილდა დანარჩენებს. ამიტომაც ესეთი რაღაცა is-ზე გავითვალისწინოთ. და is-ზე კიდე ერთი კარგი მაგალითი, რისთვის შეიძლება is-ის გამოიყენება, არის რომ მაგალითად example
1 რო დავწეროთ და გვინდა example 1-ს როცა hover-ს, აი თვითონ ქარt's ასე hover-ს რო გავაკეთებთ, h2 და პარაგრაფის ფერები შეიცვალოს. და ამისათვის თვითონვე იმას ქარt's გავწეროთ, example 1-ს გავწეროთ hover-ი და პარაგრაფი დავწეროთ აქ. და კიდე დამატებით example 1 hover-ი და h2. მეგონი ჯობია აი ასე ზევით იყოს ეს. და მძიმე აქ დავწეროთ. და color სიტყვაზე credits. და როდესაც აი ამ ქარtზე მომაქ მაუსი hover-ს რო ვაკეთებ, ამ დროს კი მწიფდება ეს ყველაფერი. თუმცა უფრო მარტივი მიმართვა ამისი არის easy-თ, რადგანაც easy-თ უფრო მარტივად იწერება. იგივენაირად hover-ს დავწერთ, თუმცა აქ დავწერთ is და არა სათითაოდ ამას ჩამოწერთ და is-ში დავწერთ h2 და პარაგრაფი. და აქაც მოვიხსენთ color green. და რეალურად აი ასე უფრო მარტივადაც და მოკლედ იწერება ეს. სულ ეს იყო is-თან დაკავშირებით, ახლა კი გადავიდეთ where-ზე. Where pseudo-class-ი მოქმედებს თითქმის იგივენაირად როგორც is-ი. თუმცა where-თან დაკავშირებით მაგალითად არსებობს ესეთი რაღაც, რომ example 2 რო ნახოთ. და example 2-ზე დავწეროთ მაგალითად where. და h2 და პარაგრაფს რომ მიმართოთ, აქ color red. ამათ მიმართვა ანუ იგივენაირად ხდება, თუმცა ამის specificity ასე რომ თქვა, ანუ სიზუსტე არის შედარებით უფრო ნაკლები. მაგალითად რო დავწეროთ ასე where h2 ყველას მიმართავს და ყველაზე არის. თუმცა რო დავწეროთ აი მაგალითად აქ h2 და პარაგრაფი color green რეალურად ეს უფრო დიდი მართვა, იმიტომ რომ where არის ასე რომ თქვა specificity-ს killer-ი რა, იმიტომ რომ ამის specificity, ანუ სიზუსტე აქ ძალიან პატარა. ამიტომაც where უფრო გამოიყენება, აი მაგალითად, როდესაც რაღაცის reset-ი გინდათ და დარესეტება გინდათ რაღაცის, აი მაგ დროს უფრო რეკომენდირებული არის where-ის გამოყენება. და ახლა რო დავწეროთ მაგალითად example 2 ასე და აქ რო დავწეროთ მერე perfect example 2-ის h2 და ან izit-ად შეიძლება, მაგრამ ამ შემთხვევაში უბრალოდ მაგალითისთვის მწვანე მოქმედებს, იმიტომ რომ ამის მიმართვა არის ძალიან მინიმალური იმასთან შედარებით შემდეგში როგორც მიმართავ. ამიტომაც where უფრო აი reset-ისთვის გამოიყენება და reset-ი თუ დაგჭირდებათ, გამოიყენეთ where. და ბოლოს დაგვრჩა has. has არის ძალიან საინტერესო pseudo-class-ი, რადგანაც ამით შეგვიძლია მიმართოთ მშობელს. თუ ამ is-ით where-ით შეგვეძლო მიმართა შულები და ზოგადად შულების მიმართვა უფრო პოპულარული არის ვიდრე მშობლების, ამ has-ით შეგვიძლია მიმართოთ მშობელს. და როგორ ხდება ეს? აი მაგალითად example 3-ში გვაქვს example 3 გვაქვს, აი ეს 2 არის და გვინდა რომ მიმართოთ არა პირველს, არა მეორეს, არამედ პირველს. და როგორ ხდება ეს? მაგალითად შეგვიძლია დავწეროთ ესეთი რაღაცა example 3 და დავწეროთ has და ნიშნავს რომ ეს has image და ეს ნიშნავს რომ მონიშნე is example 3 რომელსაც აქვს სურათი შვილად და დავწერთ აქ color red მაგალითად. და მართლაც აი is example 3 მოინიშნა რომელსაც აქვს სურათი. კიდე დამატებით ამასთან საინტერესო რაღაცა შეგვიძლია ესეთი რაღაცა რომ გავაკეთოთ example has 3 image, არა image არა, იყოს n2, ანუ ლინკი, ანუ ისეთი example 3-ს მონიშნავს რომელსაც აქვს ლინკი, აი ამ შემთხვევაში ამას აქვს ლინკი და ამას არანაირად არ აქვს და დამატებით რომ მიმართოთ მაგალითად აი ამ ასეთ example 3-ს რომელსაც აქვს ლინკი და მიმართოთ მის h2-ს სიტყვაზე. ცოტა ძელი რაღაც კი გამოვიდა, მაგრამ საინტერესო მიმართვა არის და აი მიმართეთ მართლაც იმ example 3-ს რომელსაც აქვს ლინკი და მის h2-ს მიმართეთ. ანუ
მარტივი არის, ძალიან მარტივი არის, ბევრნაირად შეიძლება ამის გამოყენება, ბევრი საინტერესო მაგალითების გაკეთება შეიძლება და რაც დამუღამეთ ახლა ამ ვიდეოში, გირჩევთ ადგეთ და დაიწყოთ ამ ყველაფრის დამუშავება, ძალიან საინტერესო არის და უბრალოდ რო დაჭდეთ და რაღაც თქვენთვის მაგალითი მოიფიქროთ და რაღაცა საინტერესო არის პრაქტიკისთვის ივარჯიშეთ და ბევრ კაი რაღაცებს აწყობთ, კოდიც უფრო მარტივიც გამოვა და უფრო მოკლეც. Ну, სულ ეს იყო, რაზეც მინდოდა საუბარი, მადლობა ყურადღებისათვის, გთხოვთ გამოიწეროთ არხი და დალაიქოთ ვიდეო.